გახსენებაც კი ჩემთვის რაღაც უფრო ძნელი, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი მეგობარი დაუკარგია ამ ომში. მე ამას ომად ვთვლი და გადავიდე იქ, რომ ვინ დაიწყო ომი. თუ თვლით, რომ კი არა და ასეც არის, რომ მე ვთვლი, რომ სამეჩობლო არის ჩვენი ტერიტორია და გულისხმობ, რომ საქართველოს შემადგენელი ნაწილია, ესე იგი გამოდის, რომ ჩვენ დაგვესხმებს, იმიტომ რომ ჩვენ ტერიტორიაზე შემოვიდნენ. შვიდში, ესე რომ ვთქვათ, შვიდამდე უბრალოდ ძალიან ბევრი ადამიანი იყო დაღუპული, თითქმის 56 თუ 60 ზუსტად არ მახსოვს. მანამ ომი დაიწყებოდა, აი მასშტაბური ომს დასაცვეთ სახით და თქვენ როგორ ფიქრობთ? აი ვიღაცა მოდის შენ ოჯახს აწიოკებს, თქვენ აპასუხს გაცემთ. უბრალოდ თქვათ ისე, რომ ის ჩვენ ოჯახს დაეცხა თავს, ამიტომ გამოდის, რომ გამოდის კი ეს ასეა, რომ ომი დაიწყეს იმათ. ნუ ალბათ სული სხვანაირად გეუბნება, ქართველ კაცს და ქართველ ადამიანს სხვანაირად ეუბნება. არ ვიცი, მე ქართველ სპეციალურად ვიძახი რა, თუ ქართველი ხარ, ეს როგორ უნდა თქვა ზოგადად? განცხადება იმისა, რომ ჩვენ გვაქვს ბოდიში მოსახლელი, მოდი ბოდიშს ვინ მოუხდის იმას, ვინც დაეუბა იქ. ჩვენ აი უბრალოდ სასაცილოა 100 ლარი იმ ებრძოლისთვის, რაც აი ტყვიაზე წასული ებრძოლისთვის დღევანდელ. აი შენი 100 ლარი და არაფერი ხო? მოდი აი უბრალოდ რა ვთქვა, როცა სიცოცხლეს წირავ, როცა შვილები გრჩება, აი გასახსნელი ათას კი ძნელია. ის ჯარისკაცები ვინც თქვა, აი მართლა შეფარდებით, აი არ ვიცი რა, ალბათ 1-ზე, 25-ზე რომ მოდიონ, იმდენი იყვნენ. ხო? და მაინც 5 დღე აი გმირმა ბიჭებმა, ვაჟკაცებმა, მართლა ვაჟკაცებმა თავი შეწირეს, ბევრმა დასახიჩრდა, ზოგი ფსიქოლოგიურად დარჩა, ზოგი და აი ძალიან ცუდია, რომ არ ყოფილიხარ, არ იცი რა ხდებოდა, როგორ ხდებოდა, ესე ზერელად ილაპარაკო იმ ადამიანებზე, ვინც იმ დღეებში იქ იყო. არა მარტო აგვისტოს ომს გულისხმობ, მოდი აღვიოთ იგივე აფხაზეთის ომი. აფხაზეთის ომი ჩვენ დავიწყეთ. თქვენ გონით გაჩერდა ომი, არა. მოიწევს ხო? უთოფოთ მოდის, ჩვეულებრივად საზღვრებს წევს. და მასშტაბული უკრაინაში, ხო? იქაც უკრაინამ დაიწყო. იგივე სცენარი, უბრალოდ მასშტაბებით არის სხვადასხვა. მაგრამ ეს, რა ვიცი, ჩემი აზრით იწერება ეს და წინასწარ არის და უბრალოდ პუტინის გავიხსენოთ ერთ-ერთ საარჩევნო პერიოდში, რომ მას უნდა რომ აღდგეს საბჭოთა კავშირი. არ გამოვიდა ერთგან, მეორეგან და დაიწყო რიცხვი. მეგობრობით არა, მეზობლობით არა და ჩვეულებრივად აი ძალით მომის.